ლეილა აბაშიძე დღეს იუბილარია საქართველოს სახალხო არტისტი 85 წლის გახდა სამსახიობო მოღვაწეობის მანძილზე ეპოქის ერთ-ერთმა ყველაზე ლამაზმა მსახიობმა 30 დასამახსოვრებელი კინო-როლი შექმნა. გადასაღებ მოედანზე გატარებულ წლებს ცნობილი მსახიობის კოლეგები და მეგობრები იხსენებენ. ის რომ სამსახიობო ნიჭით იყო დაჯილდოებული პირველად 8 წლის ასაკში უთხრეს. ციმბირში რეპრესირებული მამის თანაპატიმრებისთვის გამართული კონცერტის შემდეგ ლეილა აბაშიძეზე დაიწერა. როდესაც ლეილა აბაშიძე სცენაზე გამოჩნდება, დარბაზი მკუხარა ტაშით ხვდება მომავალ მსახიობსო. ნიჩურინი დაიბადა. წლების შემდეგ კი ლეილა აბაშიძის მიერ განსახიერებული მარინე ფერაძე საბჭოთა კავშირის ფარგლებს გასცდა. ჰოლივუდის სამშობლოში 25 წლის ქართულ მსახიობს დეილი უორკმა საბჭოელების მერი პიკფორდი შეარქვა. ნიჩურინის ბახი. ოფიციალური პარტნიორი იყო, პროფესიონალი მსახიობი გახდა. მერი პიკფორდი უწოდეს ბატონო და მე უკეთეს ვერაფერს ვერ. მისი მსახიობური შემოქმედების შესახებ. გადასაღებ მოედანზე 12 წლის ასაკში მიიწვიეს. სადებიუტო ფილმში ქაჯანა ლეილა აბაშიძემ ნატო ვაჩნაძის შვილი კატო განასახიერა. მას შემდეგ ქართული კინოს არქივში ლეილა აბაშიძის მონაწილეობით 3 ათეული ფილმი ინახება. ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავებული პერსონაჟები, ეპოქის გმირები და ქარაფშუტა გოგონები. ლეილა აბაშიძის მიერ ნათამაშებ როლებში ჩანს ბუნებრიობა, სამსახიობო ოსტატობა და გამორჩეული მომხიბვლელობა. იქინეთ რამე. ვაი. თითქოს კი არიღებდა სურას. არამედ გელაპარაკებოდა, აი უბრალოდ, უშუალოდ, ბუნებრივად. ეს იყო, ეს არის ძალიან დიდი ოსტატობა. აი ამას ეს ბევრს არ შეუძლია. განსახიერებდა იმას, რომ ის განსახიერებას სურდა. ჩემი ქალიშვილი, მარინ. ჭრიჭინა, აბეზარა, შეხვედრა მთაში, მაია წყნეთელი, დიდოსტატის მარჯვენა, ჩვენი ეზო. ეს ის ფილმებია, სადაც ლეილა აბაშიძემ უკვდავი პერსონაჟები შექმნა. მისი პარტნიორები გადასაღებ მოედანზე ცნობილი მსახიობები რამაზ შხიკვაძე, თენგიზ მუშკუდიანი, სერგო ზაქარიაძე, თენგიზ არჩვაძე, ქოჩა აბაშიძე იყვნენ. ლეილა არის ის მსახიობი, რომელიც ერთნაირი ძალით ასრულებს სრულიად საწინააღმდეგო ხასიათებს ქართველი ქალის. მის ვარდისახარი იყო მეშორენა, ჩვენ რაც შეეძლო, როგორც მას გამოსტილება ჰქონდა, აი ყველაფერში რაღაცნაირ თანაზიარი იყო, რაღაცას ყოველთვის კარნახობდა. ჩვენი სიცოცხლე ხანმოკლე გასეირნებაა მარადიული ძილის წინ. მე არ მესმის იმ ადამიანების, რომლებიც არაფასებენ სიცოცხლის ყოველ წუთს. მე საკმაოდ მძიმე ცხოვრება გამოვიარე და მუდამ დაუოკებელი სურვილი მქონდა ბედნიერი ყოფილიყავი. ეს წყურვილი დღესაც მკლავს. ბედნიერი ვარ. ასე აფასებს განვლილ გზას იუბილარი მსახიობი, რომელსაც დღეს 85 წელი შეუსრულდა. ბედნიერი.